მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩნდეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები, პროგნოზები, ინფორმაციები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტრანსცენდენტური თამაში ტაროსთან, ლენორმანთან, ასეთ შეკითხვაზე. ტაროს გაშლა შერიგების პერსპექტივაზე. მარშ ასე, თქვენს წინაშეა ლენორმანი და იწყება ეგრეთ წოდებული ტრანსცენდენტური თამაში ტაროსთან. სვავთ ასეთ შეკითხვას შერიგების პერსპექტივაზე. ტაროს გაშლა შერიგების პერსპექტივაზე. მოახდინეთ კონცენტრირება თითოეულ არგანზე, რომელიც თქვენ გინდათ, რომელისკენაც ყველაზე მეტად მიგიწევთ გული. დაყომდით. მოახდინეთ კონცენტრირება. მიმართეთ თქვენი სურვილი იმ კონკრეტული არგანისკენ. დავნახოთ. რა ინფორმაციას ინახავს თქვენთვის ეს არგანები. შერიგების პერსპექტივა უახლოვეს დღეებში. აბა რა გითხრათ, შემოკარგო. ადამიანისგან მოდის აი ასეთი სიცივე, ბარიერია თქვენ შორის, რაღაც დიდი აღმართული. და ვნახოთ აბა მისი ნაბიჯი. მისი ნაბიჯები, აბა ვნახოთ თქვენგან გადმოდგმული წინა საახალწო დღეებში, აბა ვნახოთ უახლოეს პერიოდში. საუბარია წარსულზე, უკვე თითქოს ეს წარსულს ჩაბარდა, ეს ურთიერთობა. რა თქმა უნდა, გრძნობებია ჩარეული, თქვენი გრძნობები აქ ჩანს. და აბა მისი გრძნობები ვნახოთ ის რას განიცდის დღეს თქვენს მიმართ. Ну, ისეთი დიპლომატიური მიდგომა, დიპლომატიური სიფრთხილე, აგრეთვე სიფრთხილე დიპლომატია. და აი მეტი რა უნდა გითხრათ ახლა, აქ არ არის ახლა ისეთი პოზიტიური ინფორმაცია, რომ მე თქვენ გაგახაროთ. კარგით, მეორეზე გადავიდეთ ახლა. მეორეში ჩანს აი ასეთი ინფორმაცია კონფლიქტის და თქვენგან გაშვების ინფორმაცია. მოდით ვნახოთ აბა პერსპექტივა ამ ურთიერთობის გაგრძელების შერიგების პერსპექტივაზე ვნახოთ, ხო? შერიგების პერსპექტივა აქ არის. აქ არის შერიგების პერსპექტივა და თქვენი სიხარული ჩანს. დღის გზაზე შეიძლება დღისით მოხდეს ეს თქვენი გასაუბრება, თქვენი შეხვედრა, თქვენი დალაპარაკება და ფრიად გაგახარებთ აი ეს შეხვედრა. მოდით ვნახოთ მესამე, აბა ვნახოთ რა ინფორმაციას ინახავს. აქ ხო ისედაც ნათელია მესამე ვარიანტში, მესამეში ჩანს შერიგების პერსპექტივა. დიახ. ჩანს აი აქ, აბა მისი გრძნობები ვნახოთ აქვე. მისი გრძნობები არის სავსე, მთლიანად თქვენით, თქვენში არის შეყვარებული, თქვენზე არის შეყვარებული და ეს ძალიან გახარებთ თქვენ. შერიგების პერსპექტივა, ანუ მესამე რიგში უნდა გაჩვენოთ. აი, ასე გამოიყურება. პირველი, მეორე და მესამე. ანუ ესე იგი შედეგი
ორი ვარიანტი არის კარგი, პოზიტიური პასუხი. ხოლო აი ეს პირველი არის ნეგატიური პასუხი, უარყოფითი, ანუ. ხო, აი აქ ახლა შევამჩნიე ვალეტი ყვავია, ხო? ვალეტი ყვავი, კი ბატონო, გრძნობებით სავსე, ემოციებით სავსე, ჩანს, მაგრამ ბოლომდე მაინც ნუენდობით ამ პიროვნებას. კარგით, ეხლა ამ ეტაპზე ჩანს, კი ბატონო, გრძნობები, ურთიერთობა ძალზე კარგი, მაგრამ მაინც პერსპექტივაში არ ჩანს ახლა ეს პიროვნება, ისე მთლიანად გულწრფელი და მოდით ახლა შორს ნუ აღარ გამაშლევინებთ, იმიტომ რომ ეს არის უბრალოდ ასე ვთქვათ ერთი შეკითხვის პასუხი და ეს შეკითხვა არის ასეთი: შერიგების პერსპექტივა. მოკლედ და კონკრეტულად უნდა გაგვეცა პასუხი. მოკლედ და კონკრეტულად. უფრო მეტი ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროსკარტის გაშლის დროს. ეს იყო პირველი ვარიანტისთვის. მოდით ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის. აბა. მეორე ვარიანტისთვის ვნახოთ. ანუ შერიგების პერსპექტივაზე, ტაროს გაშლა შერიგების პერსპექტივაზე. ტაროს გაშლა შერიგების პერსპექტივაზე ვნახოთ, აბა. ეს არის ტრანსცენდენტური თამაში. მართეთ ყურადღება რომელიმესკენ, კონცენტრაცია, თქვენი სურვილი ჩადეთ. აბა ნახოთ ახლა რა პასუხი აქვს თითოეულ არგანს თქვენს ჩანაფიქრზე. პირველი: შერიგების პერსპექტივა. პროცესი ფრიად არასასურველია. პარტნიორის მხრიდან რაღაც ისეთი არასასურველი, არასასიამოვნო განწყობა ჩანს. ეს არის კვერთხების მეფე. კვერთხების მეფე ცნობილია როგორც არაერთგული, ორგული ადამიანი, ხო? ორგული ადამიანი, ესე ვთქვათ. თუმცა მასთან გატარებული დრო არის ძალიან კარგი და სასურველი ყველასთვის. მასთან გატარებული დღეები დიდხანს ამახსოვრდება ადამიანს. ვნახოთ აბა ამ ურთიერთობის პერსპექტივა, აი ამისი ვნახოთ, ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. არა ჩემო კარგო, მეორე არგანმაც დაადასტურა, რომ ეს გადის წარსულში. ეს არის უკვე, ჩვენ უკვე საუბრობთ წარსულზე. შემდეგი მეორე, ანუ ახაც ამოვიდა რაღაც ისეთი ნეგატიური ინფორმაცია შერიგების პერსპექტივაზე. მეორე, აი ეს მეორე არკანი შერიგების პერსპექტივაზე, რაღაც ბარიერია თქვენ შორის, დიდი ბარიერი. არ ვიცი, ალბათ თქვენ შორის მოხდა რაღაც ისეთი კამათი. ეს იყო ურთიერთობა, ძალიან კარგი, ძალიან ლამაზი, ნუ რაღაცა დონეს მიაღწია და გაჩერდა, წარმოიშვა რაღაცა კონფლიქტი თქვენ შორის და ვეღარ განვითარდა წინ. არადა თქვენი იმედი ჰქონდათ, რომ რაღაცა სერიოზული, კარგი გაგრძელება ექნებოდა აი ამ თქვენს ურთიერთობას. რას ვიზავთ, ხდება ხოლმე ასე. აბა ვნახოთ გაგრძელების პერსპექტივა, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. თქვენ წარმოიდგინეთ, არის ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, მაგრამ ნახეთ რა ხდება. თვითონ ეს ადამიანია რაღაც ძალიან ცივად დგას, მაგრამ თქვენზეა ბევრი რამე დამოკიდებული. თქვენზე ქალს ბევრი რამე შეუძლია.
თუნდაც თქვენი სიყვარული, თქვენი თბილი მიდგომი, თქვენი მეტი პოზიტივით, რომ მოატრიალოთ ეს ადამიანი თქვენკენ. შეგიძლიათ თქვენ ამის გაკეთება. შეგიძლიათ. Там нахот, аба რამდენად შეძლებთ თქვენ ამას. Ай, батоно, თუ არ შეძლებთ. Ай, ай, შეძლებთ. შეძლებთ და მე როგორ? Თქვენი ურთიერთობა ისევ უბრუნდება საწყის მდგომარეობას, ასე ვთქვათ. Და ორივე ისევ, ай, რო თქვენ ეს განახლებადი, განახლებას განიცდის ეს ურთიერთობა. Ну, რაღაცა მოხდა კონფლიქტი, შეიძლება მოგბეზრდათ კიდევაც რაღაცა პერიოდის მერე ერთმანეთი და ანუ რაღაც ეს კონფლიქტი იყო, აი რო იყვიან მოკლედ ჩართვას ავიდაი ასეთნაირად და ორივე რაღაც აფეთქდით ესე. Მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, ეს არის დასასრული ურთიერთობის, არა და არა. თქვენზეა დამოკიდებული ამ პიროვნების დაბრუნება, მობრუნება და სიყვარულის და ურთიერთობის აღდგენა. Შემდეგ მესამე. მესამე შერიგების პერსპექტივაზე. აბა ნახოთ, რა თქმა უნდა, არის პერსპექტივა შერიგების. თუმცა ტკივილიანი ურთიერთობის მერე, როგორ გითხრათ, ტკივილიანი კონფლიქტის მერე არის შერიგების პერსპექტივა. ურთიერთობა, რო იყვენ, აი დაპაუზებული ურთიერთობა, სადაც არ იცოდით როგორ არიცით როგორ მოიქცეთ ამ კონფლიქტის შემდეგ. აი ამ დაპაუზების შემდეგ და როგორ გააგრძელოთ თქვენ ურთიერთობა. აბა ნახოთ პერსპექტივაში ამ ურთიერთობის გაგრძელება. თუმცა თვითონ ეს ერთი არკანიც აჩვენებს, რომ პერსპექტივა არის ურთიერთობის გაგრძელების. აბა ნახოთ, აი ამოხვედით თქვენ. ყოფილი და ბედნიერი და აი მესამე არკანიც ამოვიდა, მინდა გაჩვენოთ. აი ეს მესამე. აი ნახეთ. აი ესე გამოიყურება ძალიან ძალიან კარგად, ძალიან კარგი პოზიტიური არკანები ამოვიდა. აი ამ ადგილას. რომელიც თქვენ ჩაიფიქრეთ, აი მესამე. ეს მეორე, რომელიც სიცივე ჩანდა და დიდი ბარიერი და თქვენი ძალისხმევით რო ხდება პიროვნების შემოდრიალება და ისევ განახლება ურთიერთობის, ხოლო რაც შეეხება პირველს, პირველს არაფერი არ ეშველება. პირველს აი ესეთი სიტუაცია პირველში. აი ესეთი პასუხები მოგცათ შემოკარგებო ლენორმანმა ასეთ შეკითხვაზე, შერიგების პერსპექტივაზე. ტაროს გაშლა შერიგების პერსპექტივაზე. ეს იყო ტრანსცენდენტური თამაში. მადლობთ, რომ მიიღეთ მონაწილეობა ამ თამაშში. მადლობთ, რომ მიყურეთ და მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროს მიმართ. თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციოთ და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მადლობთ, რომ მიყურებთ, რომ მისმენთ და რომ იწერთ ტაროს არხს. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. ვიმეორებ 599577 343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, რომელშიც გნებავთ, შეგვიძლია ვიდეო ზარით დაუკავშირდეთ ერთმანეთს და გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი. თქვენი შეკითხვები და ტაროს ინფორმაცია. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, ან პირიქით. შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. მოკლედ ასე, მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.